რეალურის ისურვებ. მე რა რომ არ მაქვს ფული, მე რა რომ ვრყვენი ქალი, მე რა რომ ვიყავ მთვრალი, მე რა რომ მეც მაქვს ვალი, მე რა რომ ჩემს ცხოვრებას მეც დავადე დიდი ბანი, მე რა რომ წაუბარბაცდი, მე რა რომ გავზარმაცდი, მე რა რომ ვეღარ ვდუღვარ, მე რა რომ შენ მოხვარე უკვე გძულოარ, მე რა რომ კისერს ვტენე მე ბაწარი, მე რა რომ თვალს ვახარე მე ნაცარი, მე რა რომ მალე მოუკუდე ჯოჯოხეთში მოვიხარშო, ვერა ვცხონდე, თავარია რომ არ უმალე სახე ჩემი, თუმ ცხოვრებამ წინ დამიგო ბნელი მახე, მე კი მასში სახით ჩავხტი, ჩახტომამდე მახე ვნახე.